მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ მიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო და ვისაუბრებთ. წლის მოლოდინებზე, რას ელოდებით თქვენ, აი ამ ახალი წლისაგან და თქვენი მოლოდინების გამართლებაზე. აბა ვნახოთ, შევიკითხოთ ოშო ძენ ტაროს, როგორ გაგიმართლებთ თქვენი ეს მიზნები, თქვენი ჩანაფიქრები, რამდენად ასრულდება ეს თქვენი ჩანაფიქრები, რამდენად მიაღწევთ თქვენს მიზნებს, წალქვეშა დინებები რა იქნება, რა უნდა გაითვალისწინოთ და რა გამოწვევებია, ხო? რა გამოწვევები იქნება სამყაროს მხრიდან და რას მოგთხოვთ სამყარო თქვენ, რა იქნება ეს? Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. Აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგჩეთ, აი ასეთი ძალიან საინტერესო ინფორმაციები, რომელიც შეიძლება ძალიან გამოგადგეთ. ესე იგი, ვსაუბრობთ წლის გამოწვევებზე. ზოგადად როგორი წელი იქნება ეს წელი, ვნახოთ, აბა შევხედოთ. Წელი კომპრომისების, წელი სიფრთხილის და აგრეთვე წელი, რისი იცით, რომ ნეგატივი გაუშვათ თქვენ, არ ჩაიდოთ გულში არავითარი ბოღმა, არავითარი წყენა, იყოთ მიმტევებელი და რაც შეიძლება მეტი სიყვარულით აღივსოთ გული. რაც შეეხება პოლიტიკას და დიპლომატიას, ეს წელი განსაკუთრებულად მოითხოვს თქვენგან დიპლომატიურ მიდგომას ადამიანების მიმართ და სიტუაციების მიმართ. Წელი მოითხოვს თქვენგან ჯკუას გონებას და მეტ სიფრთხილეს, მეტ მოთმინებას, მეტ მიტევებას და კომპრომისს. Ვნახოთ თქვენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ აი ამ წელს. თქვენი ინტენსიური მიზანმიმართულობა ჩანს, მიზანდასახულობა ჩანს, რაღაცა გაქვთ ჩაფიქრებული და თქვენ ვერაფერი ვერ გაგაჩერებთ. ძალიანაც კარგი. Ვნახოთ აბა რამდენად არის პერსპექტივა, რომ მიაღწიოთ თქვენ ჩანაფიქრს. И батона. Тлена дацули харт თქვენ სამყაროს მიერ, შეგიძლია თამამად იმოქმედოთ. დინებას მიყვებით და ძალიან მშვიდობიანი დინება იქნება ეს. ნახეთ, სიუხვის წელი. Და ეს მე არაერთხელ მითქვამს, რომ ეს წელი იქნება სიუხვის წელი ზოგადად. იქნება ფინანსური გამარჯვების, კარიერული გამარჯვების, ბიზნესის აყვავების წელი. Და ჩანაფიქრების ასრულების წელი. Რაც შეეხება პირად ურთიერთობას ვნახოთ აბა, ეს წელი. Როგორ შეგიწყობთ ხელს რომანტიკულ ურთიერთობაში შევხედოთ აბა. Ეს იქნება თავგადასავლების წელი. Ახ, ამოვარდა არგანი, კი ბატონო. Რაღაცა წარსულის ცუდი გამოცდილებები, ხო? Წარსულის ცუდი გამოცდილებებისაგან უნდა განიკურნოთ თქვენი სული, თქვენი სხეული უნდა განთავისუფლდეს წარსულის ცუდი გამოცდილებებისაგან. უნდა განთავისუფლდეთ წარსულის ფიქრებისგან, უარყოფითი ფიქრებისგან. აი ნახეთ, აქვე ჩანს, უნდა გაუშვათ ეს ყველაფერი, უნდა განთავისუფლდეთ. რაც შეეხება აი ამას, თავგადასავალი, ნახეთ, თქვენი ნაბიჯები. თქვენ ხართ მოყვარული, ასე ვთქვათ, რომანტიკული თავგადასავლების. კი ბატონო, როგორ ჩანს თქვენი თავგადასავლები აი ამ ახალ წელს? Რაღაცას ეძებთ, რაღაც დიდ ბედნიერებას ეძებთ და ნახოთ რამდენად არის პერსპექტივა ამ ბედნიერების პოვნის აი ამ წელს. სხვათაშორის აქ ჩანს წარსულის ასე ვთქვათ გაუმართლებელი სიყვარული, სიყვარულში რომ არ გაგიმართლათ და ამაზე დროდადრო ჩაფიქრდებით ხოლმე და ეს აღარ გინდათ, ხო? აი ნახეთ, აი ეს წარსულის ფიქრები არ გამოგადგებათ, პირიქით უკან დაგხევთ. ვნახოთ პირადი ურთიერთობა, როგორ ხედავს. პირადი ურთიერთობა ძალიან კარგად ჩანს ამ წელს, ამ ახალ წელს, ამ მიმდინარე წელს გადასარევად. ინდა იანის ენერგიები. მხოლოდ რა იქნება, იცით? აი აქაც იქნება როგორ, ესე იგი ცეცხლოვანი და წყლის ენერგიები, ხო? ერთმანეთს გამორიცხავენ. წყალი ახშობს ცეცხლს, ცეცხლი აშრობს წყალს, ხო? ეს იქნება ერთგვარი თამაში და იქნება ძალიან საინტერესო თამაში. დანარჩენი გო თქვენზეა დამოკიდებული, რამდენად საინტერესოდ განავითარებთ ამ თამაშს.
და საერთოდ ზოგადად წალქვეშა დინებები ვნახოთ. Წალქვეშა დინებები იქ ისევ ამოვიდა, წარსულზე ჩაბღაუჭება, რომ არა, აი ეს უარყოფითი წარსულის ფიქრები, წარუმატებელი ფიქრები, ყველაფერი უფრო კარგად იქნება, ხო? ეს გაითვალისწინეთ, აკონტროლეთ თქვენი ფიქრები. Რამდენჯერაც დაინახავთ, რომ მოგერევათ აი ეს ფიქრები, იმ წუთში გაცხრილეთ და გადააქციეთ პოზიტიურად. Აი ნახეთ, სილაღე. Silaghe da upiris piret am tkuens fikrebt, kho jobia. Akchans pajis ra ase vtkvat tsetskhlis, kho, tsetskhlis raindi. Ai eseti. Sikharuli, sikvaruli gtsquriat da bedniereba gtsquriat. Qelas gvinda chveni tsili bedniereba, kho esi, amno tkuen gansakutrebit. Gansakutrebit ghtvis madli modis, nakhet rogori ulevi madli modis, magra makve gaitvalitsinet rom am madlis migma aris წალქვეშა დინებები, ხო, სადღაც კუნჯულში ძინავს პატარა ეშმაკუნას, ასე ვთქვათ, ნეგატიურ ენერგიებს, რომლებიც ჩასაფრებულები არიან, რომ აბა თქვენ როგორ მიიღებთ აი ამ ღვთის მადლს, ამ ღვთის საჩუქარს, თუ თქვენ გაწონას წორდებით და თუ თავში არ აგივარდებათ, ასე ვთქვათ, ეს წარმატება თუ რაღაცა ბედნიერება თუ ღვთის მადლი, მაშინ ყველაფერი ძალიან კარგად იქნება. Მაგრამ თუ თქვენ გადააჭარბებთ ზომიერებას და თუ თქვენ დაარღვევთ აი ამ ოქროს შუალეთს, მაშინ წამოიწევს წინა პლანზე აი ეს ნეგატიური ენერგიები და ხელშეგიშლიან, საგრძნობლად ხელშეგიშლიან. ამიტომ გაითვალისწინეთ ნებისმიერი სიკეთის, ნებისმიერი წარმატების დროს მადლობა უთხარით სამყაროს და გაწონას წორდით იმ შვიდად მიიღეთ და ცოტა ილაპარაკეთ. ცოტა, იმიტომ რომ ეს თქვენია, თქვენი პირადი მადლია, ხო? ვნახოთ შემდეგ. Სამყაროს უყარხართ ძალიან, ძალიან უყარხართ, ხელის გულზე გატარებთ, შეიძლება ითქვას, აი ციმ-ციმ გატარებთ და თქვენ გადიხართ რაღაცა საცალფეხო გზას. სხვათაშორის გიყვართ ცეცხლთან თამაში და ნუ ეს უფრო საინტერესო ხდის თქვენ ცხოვრებას, რა თქმა უნდა, და თან გაგვერდებათ კიდევაც სამყარო, ძალიან უყარხართ, ძალიან გიფრთხილდებათ და ამით თქვენ არ უნდა ისარგებლოთ ბოროტად, პირიქით ფრთხილად უნდა მოიქცეთ, რომ ეს არ იქცეს, ასე ვთქვათ, ნეგატიურ ენერგიებად, ხო? ნეგატიურ ენერგიებს თქვენ არ უნდა მისცეთ საშუალება, რომ გაბატონდნენ თქვენზე. თანამონაწილეობა, აქ ჩანს ჰარმონიზირება. ჰარმონიზირება ჩანს, შემოკარგებო სამყაროსთან, თანამეგობრობა. Რაც შეეხება აბა წარმატებებს, ზოგადად წარმატებების სიუხვეს, როგორ ხედავს ამ წელს. Რაც შეეხება, აი ნახეთ, შემოქმედებით უნარიანობას მიაქციეთ ყურადღება. Რაც შეგიძლიათ ყველაზე მეტად და რაც შეგიძლიათ სხვაზე უკეთესად რომ გააკეთოთ, აი იმას მიაქციეთ ყურადღება. ის განსაკუთრებით მოგიტანთ თქვენ სიკეთეს და წარმატებას. Შევხედოთ ახლა წყალქვეშა დინებები რაც უნდა გაითვალისწინოთ, შევხედოთ რა უნდა გაითვალისწინოთ წყალქვეშა დინებები. აქ ჩანს ისეთი რაღაცა, ნახეთ, ახალი ხედვა. Ახალი ხედვა, რომელიც აი ეს ნიჭი თქვენ მოგცათ რაღაცა განსათელმა, რომელიც თქვენ გამოიერეთ სულ რაღაც ახლო წარსულში. Ახალი ხედვა, რომელმაც თქვენ დაგანახათ სამყარო რაღაც სხვა თვალით. Თქვენ ჩაანხართ ის ბრძენი ადამიანი, რომელსაც შეუძლია უკვე აი ეს დაინახოს. ყველას არ შეიძლება, ყველას არ აქვს ეს ხედვა, ყველას არ შეუძლია ეს დაინახოს. სხვა თუ არაფერი, თქვენ შეგიძლიათ დაინახოთ მადლი, იგრძნოთ ეს სამყაროს მიერი მადლი, წარმოთქვათ მადლობა და აი როიტყვიან შეირგოთ და შეიღირსოთ. Თქვენ ხართ ეს. Ნახეთ, ადრე გეძინათ, ახლა უკვე იღვიძებთ ნელ-ნელა და სამყაროს უერთდებით. Თქვენ იწება თქვენი ჰარმონიზირებული ცხოვრება სამყაროსთან, მჭიდროთ თანამშრომლობა. რამდენად ახლოს არის სამყარო თქვენთან? მიუხედავად იმისა, რომ თქვენ გიყვართ ცეცხლთან თამაში და გიყვართ ეს საინტერესო ცხოვრება გაქვთ, რამდენიმე აი ესეთი დაბრკოლება უკვე გადალახული გაქვთ და კიდევ დარჩა ერთი რამდენიმე და თქვენ აღწევთ თქვენს მიზანს, აუცილებლად აღწევთ. აი სადღაც აი აქ ხართ, აი აქ ხართ გაჩერებული. Და ეხლა კი მოდით ამოვარჩიოთ, კიდევ ერთ არკანს ამოვიღებ. გამოწვევა. რა სითხოს თქვენგან? რა სითხოს თქვენგან?
nuhat emoțiuri, da nuhat zanem grznobiare, gamodit arsulis picrebidan, romelz arapris muntani araris, da nu picrobt arsulis marțhebse. Îi marțhebidan tu înșegizat gamoitanot holot, satkvenu ragaza sa sargeblo, da ta nacenii datovet, horat smohta. Razat araperi are șveleba, izdatovet arsulși, da gamoitanit miscam holot sa sargeblo, mi-e tu îngamugat gebat samomalot. Ai sari ubrod gamoitanot kveni. Ai tu înhat iz gazlierebuli adamiani, am tsfris parași, romeli sari ugă gazlierebuli, da tu îngă getkmit tu îngă sagutari sitva, tu îngă hart zlieri. Ești ironulat ce gândiți că dați cu tot cu niște săgeți, trebuie să arăviți care va arăta cei de bat. Adresul zâlie nereuțen cu niște scorbe băși, iradut scorbe băși de sărit cu lapărși. Eclaucat cu niște arăviți agharatile duple băs. Dat cu niște gândiți ești ironulat martot cu niște scorbe bă. Vinai dan cu niște gamustile bă gazlet amis sășu alde băs. Dacă mi-ți-a sami arcani amovarciu ai eseti programa cu niște ai amțelis, როგორც წარმატებული სამი არკანი და გარდა ამისა კიდევ არის სხვა არკანებიც, მაგრამ ძირითადად აი ეს ამოვარჩიე. Შეგიძლიათ დაასკრინოთ ეს ერთი. ეს ერთი კიდევ არის აქ. აი ეს წარმატება კარიერა ბიზნესში. წარმატება კარიერაში და ბიზნესში წლის ორი არკანის პროგრამა. Ai es, eseți da isiți amuiret da, da scrine da șeinahet, eseți lis programa. Ai ce mă gargebu, aseți o informația, el tandak avșirebi, tu tkveni ciana picrebi, tkveni imedebi, imedebi stamartleba da, ase șemdec, alcocea din nebepze vi sa ubrat, esat ca unda zogadi sa ubariego, tu tkven ga interesat upro zuzdat, tu raikneba, rogorikneba, amitom, personalurat unda gavshalot tkventvis personalurat sadats tkven iknebit shemkitveli ushualot tarostan tkven am informatsiit iknebit gazlierebuli gaptkhilebuli anu sheiaragebuli ai aseti informatsia mogvatsoda ushozen tarom da imedia rom gamogadgebat es programa sheinakhet sadats mobilurshi an kompyutershi ise rom tkven ise rom ai pirvelat daagverdit პირველად სანამ შეინახავთ დააგვირდით თითოეულ არგანს რა არის გამოსახული მასზე და შემდეგ შეინახეთ ის რომ არავინ არ ნახოს და თქვენც არ ნახოთ ეს იმუშავებს ეს პროგრამა თქვენთან მიმართებაში რა შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გარშის სურელთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343 ვიმეორებ 599577343 დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, სადაც გნებავთ, დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ ტარო. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მშვიდობიანი წელი ქონოდეთ და ისეთი ასპექტები ყოფილიყოს ამ წელიწადს, როგორიც აი თქვენს გულს გაეხარდება. აი მშვიდობიანი სიტუაციები, რომ თქვენ მართავდეთ აი ამ სიტუაციებს, თლიანად თავიდან ბოლომდე. მომავალ შეხვედრამდე.